არის თბილის არხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანავასთან ერთად დილამშვიდობისა რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განვაგრძობთ მუშაობას თბილისის დროით 11:33 გახლავთ ჩვენ ახლა გამოვეხმაურებით იმ სამეცნიერო ექსპედიციას ლიბანში სადაც ისტორიული კვალი კიდევ ერთხელ იქნა დადასტურებულ აღმოჩენილი ახლო აღმოსავლეთში საქართველოსი და უცნობი ხელნაწერების დაბრუნება საქართველოში ეს იქნება ჩვენი საუბრის საგანი და ამ თემაზე ჩვენ ახლა ვისაუბრებთ იმ ერთ-ერთ მონაწილესთან და organizatorთანგანთან ვინც ამ ყველაფრის რეალობად ხცევაში მიიღო მონაწილეობა ქალბატონი ნანა მირაშვილია ჩვენი სტუმარი სორბონის უნივერსიტეტის დოქტორი აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის დირექტორის მრჩეველი და საფრანგეთის მეცნიერებათა აკადემიის პრემიის ლაურეატი დილამშვიდობისა დილამშვიდობისა ბატონო ზაზა მადლობა სტუმრობისთვის მობრძანებისთვის მადლობა თქვენ რომ მომიწვიეთ ძალიან ბევრი დაიწერა და ითქვა რომ სამეცნიერო ექსპედიცია მოეწყო ლიბანში შედეგიანი და სხვადასხვა რაკურსით ახლა ჩვენ თქვენგან ვეცდებით მოვისმინოთ თქვენ მიერ დანახული აი ამ სიახლის სტრუქტურა როგორ მივედით აქამდე და შედეგიანობა და სარგებლიანობა კი ბატონო ასე ვთქვათ ინფორმაცია მოგაწოდოთ მეტნაკლებად შესახებ როგორ ხო როგორ მოხდა ამის ყველაფრის ხორჩესხმა ორგანიზება და შემდეგ Ну, машин ცოტა გადავინაცვლებ, ცოტა გადავინაცვლებ, შორეული წარსული არ არის, ეს მოხდა შარშან, როდესაც მე ბიზანტინოლოგი ვარ და ჩემი განყოფილების გამგემ პროფესორმა, ხცოვანმა მეცნიერმა, სხვათ შორის ქალბატონმა ნელი მახარაძემ, მომიხმოდა მითხრა, რომ ძალიან დიდი სურვილი მაქო, რომ გადახედო პროექტსო, რომელიც ეხებაო ლიბანში ბეირუთთან ბეირუთის მახლობლად მდებარე მონასტერში დაცულ ოთხ ხელნაწერზე ერთი ხელნაწერი აღწერილია ქალბატონ ნელის სხვათა შორის დისერტაცია ამაზე დაცული გამაცნო აგრეთვე ბატონი შალვა ვარდიძე რომელიც იყო კათოლიკე ბერი და რომელიც 45 წლიდან დამკვიდრდა ამ მონასტერში. ერთ-ერთი პირველი იყო, ვინც ამ ხელნაწერებთან სამეცნიერო შესწავლა. ერთი ხელნაწერი მან აღმოაჩინა ერთი და აღწერა. ერთი ხელნაწერი აღწერა და სხვათა შორის ეს პატარა რეპორტაჟი, რომელიც აჩვენა, გამოაგზავნა ლიბანიდან ბატონმა გიორგი კალანდიამ, აი იქ მინაწერი იყო იმის დასტურად, რომ ბატონი შალვა ვარდიძე მუშაობდა ამ ხელნაწერზე. და სწორედ ამ ხელნაწერზე იქნა დაცული ქალბატონი ნელის მიერ დისერტაცია. მაგრამ დანარჩებოდა სამი ხელნაწერი, რომელიც უნდა ჩამოსულიყო და უნდა დაბრუნებოდა სამშობლოს მოგეხსენება. და მე შეიძლება ითქვას ალბათ წეღან საუბრის დროსაც გითხარით, შეპყრობილი ვარ საერთოდ ამ სფეროთი და რომ გავიგე ეს ყველაფერი იქნებ შენს ცადო ეს პროექტი არსებობს, ქალბატონმა ნელი მითხრა და შარშან დავიწყე მაისის თვიდან ამაზე მუშაობა. მუშაობდი ინტენსიურად და მუშაობდი რატომ? რომ ლიბანთან კონტაქტი და ასე შემდეგ მონასტერთან. გამოიყენეთ თქვენი ფრანგული კავშირებით? აუცილებლად. არა, იცით რა შეასაქმე? არავინ არ ფიქრობს, რომ კი ბატონო, მე აღმოჩნდა, რომ ეს მონასტერი ღია თავისი არაჩვეულებრივი ბიბლიოთეკით. სადაც 30,000 წიგნი ინახება და დოკუმენტაცია. არქივი აქვს შესანიშნავი. და პლუს საცავი აქვს, სადაც 3,000 ხელნაწერია. თქვენ წარმოიდგინეთ მონასტერში. ანუ ძველი კლასიკური ფორმაცია მონასტრისა ამ კუთხით შემორჩენილია. შემორჩენილი აბსოლუტურად აღჭურვილი თანამედროვე ტექნოლოგიით, რაც მე ჩემი თვალით ვნახე. და მხარდაჭერილი ესე იგი ტექნოლოგია. და მხარდა აბსოლუტურად და მაგრამ წარმოიდგინეთ, რომ ქალბატონმა თამარ დემეტრაშვილმა, რომელმაც მიაგნო სამ დანარჩენ უცნობ ხელნაწერს და რომელიც იყო პროექტის ავტორი, მან მითხრა, რომ თვეების მანძილზე ვცდილობთ, მაგრამ ვერ მოვახერხეთ კონტაქტის, არც ტელეფონზე პასუხობენ, არც იმეილზეო. ხო, მე არ ვიცი ხა რატომ და რისთვის. მოკლედ გამოვიყენე მე ჩემი კონტაქტები და მინდა აღნიშნო, რომ
მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან დიდი დახმარება და თანადგომა გამიწია ქალბატონმა ეკასირაძემ, რომელიც ამჟამად ბეირუთში მუშაობს, რომელმაც უშუალოდ მიიღო მონაწილეობა იმიტომ, რომ როდესაც ყველაზე მთავარი უნდა ვთქვა, აქედან უნდა დავიწყო ბატონო ზაზა, რომ მიმართე ცხადია კულტურის სამინისტროს. კულტურის მინისტრმა ქალბატონმა თეა წულუგიანმა, რომელსაც მე უღრმეს მადლობას უხდი და ყოველთვის გადაუხდი, დაუყოვნებლად ყურა დიღო ჩემი თხოვნა, გაითვალისწინა ასაკვირველია ამ ექსპედიციის მნიშვნელობა და დაფინანსებაზე თანხმობა განაცხადა უღოღმანოდ. ასე რომ რჩებოდა ეს ადმინისტრაციული მხარის მოგვარება. Ну, მე აღარ შეგაწყენთ თავს იქ რაღაც გაიწელა დროში ეს ყველაფერი, ცოტა გახანგრძლივდა, მაგრამ მაგას მნიშვნელობა არ აქვს. და აღმოჩნდა რა, რომ მე უკვე დადგა ნოემბერი, დეკემბერი უკვე, ხომ იცით, ბიუჯეტი სახელმწიფო და ასე შემდეგ, და აღარ შეიძლებოდა და იგეგმა ყველაფერი უკვე პირველ მარტს ამა წლის და მიეცა ამას ექსპედიციის სახე. თქვენ ამა ექსპედიციის სახე, ბატონი გიორგი კალანდია აქტიურად იყო ჩართული. ბატონო გიორგი, დიდი მადლობა. ალბათ მოგისმეს და მე სამი ადამიანი, მე, ქალბატონი თამარ დემეტრაშვილი და ბატონი გიორგი, რომელსაც რასაკვირველია პასუხისგებლობა ჰქონდა გადაღებაზე, ყველაფერი ამის ფირზე, ვიზუალიზაცია აბსოლუტურად შეასრულა შესანიშნავად. Da, ჩვენ გვევალებოდა რა შეეხება იმ მეცნიერულ მხარეს. Ну, ახლა ეს ყველაფერი მე დაგეგმილი მქონდა. Მონასტერთან კონტაქტი უკვე დამყარებული. თითქმის ყოველ მეორე დღეს ვესაუბრებოდი, იმიტომ რომ ეს მოძღვარი აღმოჩნდა და საცავის დირექტორი თუ უფროსი თუ რაც გინდა თავად ხელმძღვანელი, ხო, ბიბლიოთეკის არაჩვეულებრივად ერუდირებული ადამიანი. ოთხენას ფლობს ცოცხალს, მეხუთეს მკვდარს ძველბერძნულს და ასე რომ სულ არ გამჭირვებია მასთან კონტაქტი და კომუნიკაცია. Ну, გაიგო რა საკვირველი აუხსენი, მე მიცვიყავი და ну, ძალიან დავმეგობრდით, როგორ გითხრათ ბატონო ზაზა, ну, ისე შეგხვდა თითქოს გუშინაც ერთად ვიყავით. არაჩვეულებრივი მიღება, შესანიშნავი მიღება და გვითხრა ამას ხაზგასმით, აღნიშნავ, რომ ჩვენს მონასტერში ქალებს არ ვიღებთ, მაგრამ თქვენთვის გამონაკლის დაუშვებთ. ასე რომ მე და ქალბატონი თაკო მოგვათავსეს. მონასტერში ლიფტია, სამსართულიან მონასტერია, 45 კილომეტრია დაახლოებით ბეირუთიდან. შესანიშნავად მოვლილი მონასტერია, არაჩვეულებრივი კარმი დამოთი, არაჩვეულებრივი პერსონალი სხვათა შორის, და დავრჩით მონასტერში და გაგვიყო ბიბლიოთეკის კარი, გაგვიყო საცავის კარი. და ამ ყველაფერს და ამას ყველაფერს და ბოლოს აღმოჩნდი ამ ჩემ რაზეც ვოცნებობდი, რომ მოხვედრილიყავი, ცით როგორ ვიყავი. ასე მეგონა, ეხლა ბუნდოვნად მახსოვს, რომ გეუბნებით, ისე ვიყავი, ემოციები დატვირთული და ეს ხელნაწერები რომ ავიღე ხელში და ამდენი ხანი, ისიც რა, ახლა შევეჯახე რაღაც ისეთ ფაქტს, ეს პირველი იყო ახლა, ხომ, ჩემთვის, ჩემს ცხოვრებაში ეს ფაქტი, რომ ჩავედი და მე ხომ ვიცი ამის მნიშვნელობა, ხომ ესმის, რას ნიშნავდა, თითქოს რაღაც მისია მქონდა მე. ხო, პასუხისგებლობა ხო იყო. დიახ, მისია რაღაც, რომ რატომ, ჩემამდე რატომ მოვიდა, რატომ მოხდა ისე, რომ მე ამაში ასეთი აქტიური მონაწილეობა მივიღე. ფაქტია, მისია შესრულდა. მისია შესრულდა, აი, დიდი წარმატებით შეიძლება ითქვას. აბ ხელნაწერებზე სპეციალისტები კიდე უფრო გააგრძელებენ მუშაობას და დეტალების შესახებ მეცად შევიწყოთ, მაგრამ ძალიან მოკლედ თუ შეგიძლიათ მსმენელს უთხრათ, რა ტიპის ოთხი ხელნაწერია. ლიტურგიკული ტექსტები ამ ხელნაწერებში, რომლებიც უნდა შეისწავლონ მეცნიერებმა და სპეციალისტებმა, რომელიც ლიტურგიკულ ტექსტებზე მუშაობენ. Მე სულ ჰაგიოგრაფიაში მუშაობ. კი ბატონო, და მინდა აღნიშნო, რომ ლიბანი არაჩვეულებრივად საინტერესო ქვეყანა მაქვს თვალსაზრისით. ეს მელქიტური ეკლესია და არის მარონიტული ეკლესიები, სადაც, აი, ბატონი გიორგი, არ ვიცი ამას გიამბობთ თუ არა, ერთ მშვენიერ დღეს მოვდით რაღაც არაჩვეულებრივ ხეობაში.
Da, შეიძლება ჩემს მომავალ გეგმაზე ვილაპარაკო და გავახმოვან. Მომავალი გეგმა ჩემი ცოტა განსხვავდება ამისგან, იმიტომ რომ აქ ფაქტია და იყო ფაქტი ის, რომ ამ მონასტერში დაცული იყო ეს ოთხი ხელნაწერი, ხომ? ჩვენი მიზანი უკვე იყო კონკრეტული. Ამ შემთხვევაში მე მაქვს ლაპარაკი ეგვიპტეში არსებულ ოთხ კოპტურ მონასტერზე. Და როდესაც უხსოვარ დროიდან მუშაობ მე ამ საკითხებზე და ყველაზე უფრო რთული აი ორიგინალის დადგენა და თქვენ წარმოიდგინეთ გამიღიმებთ მან თანამედროვე ტექნოლოგიების საშუალებით სამი თუ ოთხი დედანი აღმოვაჩინე, რაც ნუ 50-იან წლებში მიჩნეული იყო ბატონი კორნელი კეკელიძის მიერ, რომ დედნები დაკარგულია ქართული ხელნაწერებისა. Კი ბატონო, აღმოვაჩინე დედნები. შეიძლება მათ, ანუ მათ ყავს მივაკვლიეთ, მივაკვლიე და სავარაუდოდ ვფიქრობ, რომ ეს იყო ეგვიპტეში ნათარგმნი. მე რომ გავყევ, აი მე არა უშავს განაგზეთ ტელეფონი დაგჩენიათ. Ვაიმე გამოვხდეთ. თქვენ გვიპასუხეს და გათიშავენ სარს. განაგზეთ თხრობა. ხო, არა, მე იმის თქმა მინდა რომ თავი ხომ არ შეგაცმე. არა, პირიქით საინტერესოა. და მე ეს არის სპონსორს საინტერესოა თხრობა. ანუ რომელიც ეხება 4 ქართული ხელნაწერის აღმოჩენას. არა, ხელნაწერის არა, დედნის აღმოჩენას და სავარაუდოდ შესაძლებელია რომ ეს ტექსტები არ არის მიჩნეული მეცნიერებაში რომ რაიმე ითარგმნა ეგვიპტეში. აღმოჩენ და ის რომ იქვე იმ კოპტურ მონასტრებთან არსებობდა სომხური ეკლესია, რომელიც ისლამა და ანგრია ძალიან ბევრი მონასტრები იყო ამ სექტორში. ქრისტიანული. აი წარმოიდგინეთ რა, იყო 50 მონასტერი, რომელიც ისლამა და ანგრია და არსებობს მხოლოდ 4. და სადაც იყო სომხური, გაუცილებლად იქნებოდა ქართულიც. Da, მე არ ვიცოდი თუ ამ კოპტურ მონასტრებში იყო საცავები და ბიბლიოთეკები. ეს სრულიად შემთხვევით ამ ქადიშას ხეობაში. როდესაც შევედით ერთ-ერთ მონასტერში, იქ შევხვდი, ну, რაღაც რამდენიმე ფრაზა რომ წარმოვთქვი ფრანგულად, იქ შემეხმიანა ვინმე ფრანგი ბერი. Და მითხრა, ну, ვინ ვიღავ. აღმოჩნდა რომ ჩემს ფეროში მუშაობდა. წარმოვიდგინეთ. Და მითხრა, აუცილებლად მე პილიგრიმად ვიყავი ჩასულიო, ოპტურ მონასტრებში ეგვიპტეში. ერთი თვე დავრჩიო, არაჩვეულებრივი საცავი აქვს და არაჩვეულებრივი მდიდარი ბიბლიოთეკები, ამიტომ აუცილებლად უნდა ჩახვიდეთო. თუ ბედმა გამიღიმა ეს ყველაფერი ხომ იცით, მე ძალიან ფატალისტი ვარ. თუ ბედმა გამიღიმა და ეს ექსპედიცია შედგა, აი მე და ქალბატონ თამარს ძალიან დიდი სურვილი მაქვს, მაგრამ ეს არ არის კონკრეტული ფაქტი იმისა, რომ იქ შეიძლება რაიმე მოვიდეთ, ეს იქნება მხოლოდ კვლევა. იქ იქნება მხოლოდ კვლევა. ამას უფრო მეტი დრო დაჭირდება, რასაკვირველი. დიდი იმედი მაქვს, რომ რაღაც პერიოდის მერე უკვე იქ აურ წარმატებულ ექსპედიციაზე ვისაუბრეთ. თავარია იყო სამი შესაძლებლობა, ხო? და დაუბრუნდეთ ახლა იმ მისიას, რომელიც შესულდა და სადაც თქვენ იცოდით ზუსტად, რომ 4 ხელნაწერი, 4 ეს ობიექტი შესწავლისა და მათკენ მიმავალი გზა გაგეხსნათ. ახლა ერთი რამე აგვიხსენეთ. ამ 4-ვეს ორიგინალს გვატანენ თუ გაციფრებულ ვარიანტი, ან ორიგინალები ისე ვიდარჩება. და ასევე რაც მე ნახე ინფორმაცია, საზეიმოდ გადაეცა მერე ქალბატონმა ministrma sazemo kada sa shesabamis institut. მე განმარტება გთხოვეთ, იმიტომ რომ ბევრს ეგონა რომ ორიგინალს გვატანდნენ, ეს მარტივად ეს არ ხდებოდა. პლუს კიდე სხვა დოკუმენტების გაციფრულება მოხდება, ხო, რომელიც ინფორმაციული თვალსაზრისით ჩვენი მეცნიერებისთვის შეიძლება საინტერესო იყოს. არ ვიცი რა დოკუმენტებია კონკრეტულად. ანუ ეს კომუნიკაცია სამეცნიერო თვალსაზრისით ფაქტია რომ შედგა. არა, შედგა, ცხადია, ახლა იცით რა, მე ჩვენ სხვა თხოვნა არ გქონია, იყო ლაპარაკი მხოლოდ 4 ხელნაწერზე, ასე რომ გასაგებია. რა შეიძლება შესწავლას ახლა თანამედროვე ციფრული ტექნოლოგიათა ისეთია რომ დეტალებში გადმოსცემს ხო ამ მასალას და უკვე ქართულ მეცნიერებს მეცნიერს პირველი მეცნიერები იქნებიან ისინი ვინც ამ შინაარსობრივ ხარეს შეისწავლის და მე შეიძლება გამოშეს მეცნიერი რომელიც რაღაცას იკვლევს და ეს კონკრეტული დოკუმენტი თარიღიდან
an răgaz să fie congratulat. Congratulat, David Scott, uke saubari masalaze rats movi povet. Metramete saugunis Helnat Arabia, metramete saugunis și gada țerili magram. Baton Ișalba Vardice, vara udobda, rodesa certi Helnat Arabia, moacina da și Isabla, rom srulia ce s-a zlebelia, esi cosme tot mete saugunis. Da, Israț, ce n-am de arimoțe, de ce n-am de ciprule, te sari cu gada țerili variația. Gada țerili variația. Ara, esi gada țerili variația, pirom lebiți na heboda, monaster și Ișalba Vardice, smihedui, srulia ce s-a zlebelia, rom cosme tot mete saugunis. Cu amas holti baton. Anu, წარმოშობა არ არის მე-18 საუკუნის შესაძლო, არამედ მე-14-ე ბევრად უფრო ადრე. Არა, დიახთა გადაწერილი მერე. უკეთეს გეტყვით. Мама Макариосма, Макариос Хайдамусма, აი, სწორედ იმ მოძღვარმა, რომელმაც ჩვენ მიგვიღო, იმან გვითხრა, რომ ჩვენი მონასტრის კედლებში ცხოვრობდა 4 ბერი. ერთ-ერთი მათგანის სახელი ცნობილია, კოსმა. Რომელიც იქვე გარდაიცვალა და აკლდამა აქვს მაჩვენა კიდევაც სურათი აკლდამის საძვალე სადაც ინახება მისი ნეშტი. დანარჩენი სამის ბედი უცნობია. Და ისიც აღნიშნა მაშინ საუბრისას რომ მე როგორც ვიცი ეს ხელნაწერები ქართველმა ბერებმა ჩამოიტანეს საქართველოდან, ნუ და რა მიზეზით ახლავე მოგახსენებთ. აღმოჩნდა ჩემთვის ძალიან უცნაური მიზეზი. Რომ მათ არ ეცოდნენ არაბულიო და ჭირდებოდა თო ღვთისახურების დროს მწერი. ლიტურგიული ტექსტი. ლიტურგიული. რაშიც მე ძალიან ეჭვმებარა. პირადად მე და ქალბატონი თამარის დამე თანხმა რომ მაშინ ერთობ განსწავლული ღვთისახურები გყავდა მოგეხსენებათ და მითუმეტეს როდესაც გააზრებული ქონდათ რომ მიდიოდნენ და მითუმეტეს ჩვენთან აღმოსავლური ენებისად მიწდომა არ იყო პრობლემური პირიქით ჩვენ ცნობილ აკადემიებშიც გელაცა თუ იყალთოში ვიცით რომ რა საკვირველია აბა და იყვნენ პოლიგლოტები და ჟერარგარიტი მიუთითებდა რომ იბერი მთარგმნელები იყვნენ ძალიან სკრუპულოზური და ძალიან მაღალი დონის მთარგმნელები და გადაწერა მითუმეტეს ასე რომ არ ამგონია რომ მათ ამ მოტივით ჩამოეტანათ რომ დაუშვათ არ იცოდნენ არაბული და მათ ქართული ჭირდებოდათ უბრალოდ აუცილებელი იყო ხომ რომ ქონოდათ თავისი ლიტერატურა თავისი წიგნი თავისი საკითხავი მშობლიურ ენაზე კი ბატონო კი ბატონო ნანა ჩვენ გვანიშნებენ რომ ჩვენი საეთრო დრო იწურება სამწუხაროდ შემოგვეძვართო ამასობაში დრო და ვახსენეთ კიდევაც რომ თქვენი საფრანგეთთან კავშირი ვერ მოვასწრეთ დეტალებში გვესაუბრებთ მაგრამ თქვენი სამეცნიერო კონტაქტი იყო ერთ-ერთი საშუალება იმისა რომ თუნდაც ახლა ამ შედეგამდე მივსულიყავით ხო და თქვენი გამოცდილება თქვენ ახლა აქ მოიტანეთ ერთი კონკრეტული წიგნი და მოდით მათ ვინც სოციალურ ქსელში გვიყურებს ვანახოთ ამ მონოგრაფიული ნამუშევარი ხო კი გამოიცა 2015 წელს პარიზში და რამდენიმე თვეში მე მგონი 2-3 თვეში მიიღო საფრანგეთის მეცნიერებათა აკადემიის ჯილდო. პრემია დაიმსახურა ამ ნაშრომმა და ემყარება ქართულ ხელნაწერებს, 11-11 საუკუნის ხელნაწერებს, რაზეც მე დავიცავი დისერტაცია რამდენიმე წლის წინ სორბონაში. Da, სწორედ ეს იყო ჩემი დიდი მოტივაცია, იმიტომ რომ ამაზე ვმუშაობდი წლების მანძილზე და მუშაობდი ძალიან მძიმედ. Და მუშაობდი სამ კონტინენტ შორის, იმიტომ რომ საქართველო, საფრანგეთსა და სადაც ცხოვრობდი, ახლა მოძრაობ, მაგრამ აშუ ვერ მოძრაობდი. მაროკოში კასაბლანკაში ასე რომ მასალას აქ მოვიძიებდი, მივდიოდი საფრანგეთში ბიბლიოთეკაში, რაც თვით ძალიან რთული, მაგრამ ამავე დროს ძალიან საინტერესოა. ეგზოტიკურ მაშინ შედარებით ნაკლებად ხელმისაწვდომ ქვეყნებში მგზავრობა. ეს ცალკე საუბრის საგანია, იმედი მაქვს რომ სხვა დროს ამასაც გამოვეხმაურებით. მადლობას მოგახსენებთ იმისთვის, რომ გვესტუმრეთ. კიდევ ერთხელ შევახსენებ რადიო მსმენელს, რომ ჩვენ ქალბატონ ნანა მირაშვილთან საუბრობდით იმ სამეცნიერო ექსპედიციაზე, რომელიც ლიბანში შედგა და რომლის ფარგლებშიც ქართულ მეცნიერებს უკვე სრული ხელმისაწვდომობა აქვთ 4 ძველ ქართულ დოკუმენტზე, რომელთა შესახებაც შეიძლება
რაღაცა სხვადასხვა ტიპის სიახლე მოგვიანებითაც შევიდოთ ჩვენი მეცნიერების დახმარებით და შეიძლება სხვა რაკურსითაც კი დავინახოთ და შესაძლოა იმ კითხვასაც კი გაეცეს პასუხი რატომ და როგორ აღმოჩნდა ეს დოკუმენტი და რისთვის იქ სრულიად შესაძლებელი. მადლობა ჩვენი. ჩვენი სასიამოვნო წუთებისთვის. მადლობა, უღმესი მადლობა თქვენ იმისთვის რომ მოახერხეთ მომბრძანდით. ჩვენი დიალოგი აერთიერთება რადიო მედის Facebook გვერდზე. კიდევ ერთხელ მადლობა, წარმატებებს. კარგად ზანდებოდე, დიდი მადლობა.